აშშ-ის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა, როგორც აღმოჩნდა, ირანს ჰორმუზის სრუტეში ოპერაციის დაწყების შესახებ საიდუმლო გაფრთხილება გადასცა. მიუხედავად იმისა, რომ საჯაროდ სრულიად განსხვავებულ რიტორიკას იყენებს. დღეს დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ირანისგან კაპიტულაციას მოითხოვს. ასევე თქვა, რომ ირანს სურს შეერთებულ შტატებთან შეთანხმების გაფორმება. მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ მისი თქმით, ირანის წარმომადგენლები პირად საუბარში მასთან დიდი პატივისცემით საუბრობენ. თუმცა შემდეგ საჯარო ტელევიზიით გამოდიან და თავად მოლაპარაკებების ფაქტს უარყოფენ. მაგრამ დღესვე გაირკვა, რომ თეთრმა სახმა კვირას ფარულად გადასცა ირანს გაფრთხილება იმის შესახებ, რომ ის გეგმავს სამხედრო ოპერაციის დაწყებას ჰორმუზის სრუტეში. ალბათ იმისთვის, რომ ირანმაც მოასწროს მომზადება. ჩემი სახელია ალექსეი პიჩი. მოდით ერთად განვიხილოთ ეს თემა, მაგრამ სანამ დავიწყებთ, გთხოვთ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ეს გამოშვება და დაწეროთ ნებისმიერი თქვენი კომენტარი ამ ვიდეოს ქვეშ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია კონტენტის YouTube-ზე პოპულარიზაციისთვის და ამისთვის მადლობას გეტყვით. გარდა ამისა, გამოიწერეთ ჩემი Telegram არხი Pichi News-ი. ბმული მასზე მოცემულია ამ ვიდეოს აღწერაში. იქ ჩვენ ვაქვეყნებთ ოპერატიულ სიახლეებს, როგორც კი ისინი შემოდის. მაშასე, ამ გამოშვებას დავიწყებ დონალდ ტრამპის ბოლო განცხადებებით. თავდაპირველად დონალდ ტრამპმა თავი არიდა პირდაპირ პასუხს ირანის მხრიდან ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის შესაძლო დარღვევის შესახებ დასმულ კითხვაზე. ტრამპს კითხეს, რომ თითქოს ბოლო 24 საათში ირანელებმა უკვე რამდენჯერმე ესროლეს ამერიკულ გემებს, რაკეტებითა და უპილოტოებით უტევენ გაერთიანებულ არაბთა ემირატებს. და შესაბამისად, მიიჩნევს თუ არა ის დონალდ ტრამპი ამას ზავის დარღვევად. რაზეც ტრამპმა უპასუხა ციტატა: თქვენ ამის შესახებ გაიგებთ, რადგან მე შეგატყობინებთ. ისინი იციან რა უნდა გააკეთონ, უпростоრად რაც უფრო მნიშვნელოვანია, იციან რა არ უნდა გააკეთონ. და ამით ყველაფერი დასრულდა. მალევე ამის შემდეგ დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ირანს სურს შეთანხმების მიღწევა შეერთებულ შტატებთან და ხაზგასმით აღნიშნა, რომ ირანის წარმომადგენლები პირადად ესაუბრებიან მას დიდი პატივისცემით, კერძო გარემოში. თუმცა შემდეგ ისინი საჯაროდ გამოდიან ტელევიზიით და საერთოდ უარყოფენ მოლაპარაკებების ფაქტს ამერიკის პრეზიდენტთან. მან ასეთი ქცევა თამაშებად მოიხსენია, თუმცა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ირანი ნამდვილად ისწრაფვის შეთანხმებისკენ. შემდეგ მის ციტატას მოვიყვან. შემიძლია შემდეგი უთქვა: ირანს სურს შეთანხმების მიღწევა. რაც არ მომწონს ირანში, ისაა, რომ ისინი ჩემთან ასეთი დიდი პატივისცემით საუბრობენ. და შემდეგ ტელევიზიით გამოდიან და აცხადებენ: ჩვენ არ გვილაპარაკია პრეზიდენტ დონალდ ტრამპთან. მაშინ როცა მე ეხლახან ვესაუბრე მათ. მაგრამ ისინი ამბობენ: ჩვენ არ გვილაპარაკია პრეზიდენტთან. ასე რომ, ისინი თამაშობენ თამაშებს, მაგრამ ნება-მომეცით გითხრათ შეთანხმების დადება და ვინ არ მოისურვებდა ამას. როცა შენი შეიარარებული ძალები სრულად განადგურებულია და ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ მათთან ყველაფერი რაც გვინდა, ვინ არ მოისურვებდა. შედეგად დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ირანმა უნდა ააფრიალოს თეთრი კაპიტულაციის დროშა და დანებდეს. ციტატა: ჩვენ ასე აღარ თამაშობთ. ჩვენ მოქმედებთ ძველი წესით და მათ უნდა ააფრიალონ. ისინი ძალიან ამაყები არიან. შეიძლება თეთრი დროშა არც კი ნახოთ, მაგრამ არსებითად ისინი უკვე მათ უნდა ააფრიალონ თეთრი დროშა. თეთრი კაპიტულაციის დროშა. მაგრამ საბოლოოდ ამ ხმამაღალი განცხადებების შემდეგ გამოცემა Axios წერს, რომ დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ კვირას დახურული არხებით ირანი შეატყობინა აშშ-ს ოპერაციის შესახებ, რომელიც ჰორმუზის სრუტეში გემების თანხლებას ეხებო და გააფრთხილა თეირანი ჩარევისგან. შემდეგ მოჰყავს Axios-ის ციტატა: პირადი შეტყობინება მიუთითებს იმაზე, რომ თეთრი სახლი ცდილობდა შეემცირებინა პოტენციური ესკალაციის რისკი. მაგრამ მიუხედავად გაფრთხილებისა, ირანელებმა აშშ-ს სამხედრო საზღვაო ძალების გემებზე, სავაჭრო გემებსა და გაერთიანებულ არაბულ ემირატებზე თავდასხმების სერია განახორციელეს. სამშაბათს აშშ-ს თავდაცვის მინისტრმა პიტ ჰექსეტმა და გაერთიანებული შტაბების კომიტეტის თავმჯდომარემ გენერალმა დენ კეინმა ირანის თავდასხმების მნიშვნელობა შეამცირეს და განაცხადეს, რომ ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი ძალაში რჩება. მიუხედავად ამისა, ზოგიერთი ამერიკელი და ისრაელი ოფიციალური პირი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტი ტრამპი შეიძლება უკვე ამ კვირაში გასცეს ბრძანება ომის განახლების შესახებ, თუ დიპლომატიური ჩიხი შენარჩუნდება. მოგვიანებით აშშ-ს თავდაცვის მინისტრმა პიტ ჰექსეტმა აღიარა, რომ აშშ-ს, ციტატა, როგორც ღიად, ასევე ფარულად ურთიერთობს ირანელებთან, რათა მათ მისცენ ნება ჩატარდეს ეს თავდაცვითი ოპერაცია მთელი მსოფლიოს ინტერესებში. ამ განცხადებამ ბევრი ადამიანი გააოცა. კიდევ ერთხელ, აშშ-ს თავდაცვის მინისტრი ამბობს, რომ შეერთებულმა შტატებმა სთხოვა ირანს ნება მიეცათ ჩაეტარებინათ ოპერაცია შედეგების გარეშე. მაგრამ საბოლოოდ გამოვიდა ისე, რომ ირანი გააფრთხილეს და ირანმა მოასწრო მომზადება.
საბოლოოდ ოპერაციის პირველ დღეს ორშაბათს ირანმა რამდენიმე თავდასხმა განახორციელა აშშ-ს სამხედრო საზღვაო ძალების გემებზე, რომლებიც სრუტეში გადიოდნენ. ასევე სხვა სავაჭრო გემებზე რეგიონში და სამიზნეებზე გაერთიანებულ არაბთა საამიროებში. სამშაბათს გამართულ პრეს-კონფერენციაზე დიენკეინმა განაცხადა, რომ ირანის თავდასხმები იყო, ციტატა, მასშტაბური საბრძოლო მოქმედებების განახლების ზღვარზე ქვემოთ. ხოლო პიტ ჰექსეტმა განაცხადა, რომ თითქოს ისლამური რევოლუციის გუშაკთა კორპუსი და პოლიტიკოსები და მოლაპარაკეები ირანში, რომლებთანაც ისინი ურთიერთობენ, ცალ-ცალკე მოქმედებენ. ამიტომაც არ შეიძლება ითქვას, რომ ზავი ჩაიშალა. თითქოს ჩვენ ხომ ზავზე სხვა ადამიანებთან თანხდებოდით, ხოლო არ ღვევენ მას, აბა სხვები. ამიტომ თითქოს აქ შედარება შეუძლებელია. მოდი პიტ ჰექსეტის ციტატას მოვიყვან. ხანდახან ირანის ისლამური რევოლუციის გუშაკთა კორპუსი ისეთ ქმედებებს ახორციელებს, რომლებიც შესაძლოა სცდებოდეს იმას, რაც ირანელ მოლაპარაკეებს სურდათ. მათი ამოცანა შეაკავონ ისინი და შექმნან პირობები შეთანხმების დასადებად. ამერიკელი სამხედროები მზად არიან სწრაფად განაახლონ ომი, თუ დონალდ ტრამპი შესაბამის ბრძანებას გასცემს. მაგრამ ეხლა ზავი შენარჩუნებულია. ფაქტობრივად, აშშ-ის ოპერაციამ პირველ 24 საათში არსებითად არ გაზარდა ნავთობის ან ტვირთების ნაკადი ჰორმუზის სრუტეში. აშშ-ის არმიის ცენტრალურმა სარდლობამ განაცხადა, რომ ორშაბათს, ანუ პირველ დღეს, სრუტეში 2 ამერიკული დროშის ქვეშ მცურავი გემი გავიდა, ხოლო სამშაბათს არც ერთი. თუმცა პიტ ჰექსეტმა განაცხადა, ციტატა, კიდევ ასობით გემი რიგში დგას. თუმცა ამ დროისთვის, როგორც ჩანს, უმეტესობა საზღვაო კომპანიებისა არ ენდობა ტრამპის ადმინისტრაციის განცხადებებს იმის შესახებ, რომ სრუტეში მოძრაობის ზოლი ახლა ღია. ირანმა განაცხადა, რომ სრუტეში ნებისმიერი ამერიკული გემი კანონიერ სამიზნედ ჩაითვლება. და შემოგთავაზებ ციტატას ისლამური რევოლუციის გუშაკთა კორპუსის სარდლობისგან. ჰორმუზის სრუტე არ გაიხსნება უბრალოდ შეერთებული შტატების პრეზიდენტის სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტით. ამ წყლის გზის მართვა და კონტროლი ირანის ხელშია. აი ტრამპის ოპერაციის პარგლებში აშშ-ში უკავშირდება ასობით გემს, რომლებიც 87 ქვეყანას ეკუთვნის და ამჟამად სპარსეთის. კერძოდ ტრამპის ადმინისტრაციამ განაცხადა, რომ წინ მიიწევს ჰორმუზის სრუტის გახსნისთვის შემდგომი სამხედრო ქმედებების განხორციელებაში, მათ შორის აშშ-ის სახელმწიფო დეპარტამენტისა და საერთაშორისო პარტნიორების ერთობლივი ძალისხმევით ამ წყლის გზაზე უსაფრთხოების ინფორმაციის გაზიარების გაფართოებაში. ამერიკის პრეზიდენტმა თავის მხრივ აღნიშნა, რომ ეს ქმედებები მიზნად ისახავს გაათავისუფლოს ადამიანები, კომპანიები და ქვეყნები, რომლებმაც აბსოლუტურად არაფერი ცუდი არ გააკეთეს. ისინი უბრალოდ გარემოებების მსხვერპლნი გახდნენ. და აი ეს არის შეერთებული შტატების სამხედრო მისია ჰორმუზის სრუტის გახსნისთვის, სახელწოდებით პროექტი თავისუფლება. ის მოიცავს მართვადი სარაკეტო იარაღით აღჭურვილ ესმინეცებს, 100-ზე მეტ სამხედრო თვითმფრინავს, საზღვაო და საჰაერო ძალებს, უპილოტო აპარატებს, თანამგზავრებს და 15,000-ზე მეტ სამხედრო მოსამსახურეს. აქ წერტილს დავშვამ. თქვენი აზრი და დასკვნები დაწერეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვემოთ. გამოიწერეთ არხი, დააჭირეთ ზარს და არ დაგავიწყდეთ მოწონების დაჭერა. თუ გსურთ ამ YouTube არხის მუშაობის მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, მადლიერი ვიქნები ამისთვის. ამის გაკეთება შეგიძლიათ ნებისმიერი დონატის ან ფასიანი სპონსორული გამოწერის საშუალებით, ბუმულებითა და რეკვიზიტებით, რომლებიც მითითებულია ამ ვიდეოს აღწერაში. ან უბრალოდ თქვენს ეკრანებზე მოცემული QR კოდით. ამით ყველაფერი დასრულდა. იზრუნეთ საკუთარ თავზე. ყველას მშვიდობით.